საერთო ჯამში ჩაითვალა 1 წუთში 65 ადგილი. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სპორტ კომპლექსში ჩატარდა სამი სარეკორდო ასპარეზობა. სარეკორდო ასპარეზობაზე გამოვიდნენ სამინისტროს თანამშრომლები იოსებ ხუციშვილი, ჟანი ნოდია და გიორგი მანუელიძე, რომელთაგან დაამყარეს სხვადასხვა სახის რეკორდი აზიდებში. აღსანიშნავია აქედან იოსებ ხუციშვილის რეკორდი, რომელიც პირდაპირ გინესში იგზავნება. ეს რეკორდი იყო დაკბურდენის რეკორდი, რომელიც დაამყარა 2007 წელს, 2007 წლის შემდეგ არ არის მოხსნილი, გავაუმჯობესე. Ma ძალიან მოხარული ვარ და დიდი მადლობა მინდა გადაგუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხარდაჭერისთვის და ვესტერნ მომავალშიც მრავალი რეკორდები დავამყაროთ და ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა.